გადავიდეთ თამაშზე. ასეთი თამაში გვაქვს ბატონო ალექს. თქვენ როდესაც მიგყავთ ძიუდოს ტურნირები, სასწაულ ფრაზებს ამბობთ. გარდა იმისა, რომ შეხვედრით ვიღებთ სიამოვნებას, თქვენი ნათქვამი სიტყვებითაც, რომელიც აი ძალიან კარგი იუმორით არის ნათქვამი. და გულწრფელობა ყველაზე კიდე მთავარი მანდ რა. გულწრფელობა, რომელიც დღეს იყო ძალიან უხვი. ხო და წაგიკითხავთ ფრაზებს. გენაცვალე. აბა თუ გამოიცნობ თქვენი ნათქვამია თუ არა. თუ კარგად გახსოვთ თქვენივე ფრაზები. დაიწყე მიშო. მე დავიწყო, ნუ ეს ეხა ყველაზე ტოპ ფრაზაა. მსაჯს რა უნდა რა თქმა უნდა. ეგ არის ჩემი, მაგას ხო ვერავინ არ შემეცილება. ეგ არის საოცარი ნათქვამი. კაი, გავაგრძელოთ. ორთაბრძოლის დაწყებამდე 5 წუთია, ანგარიში კი კვლავ 0-0. არა, არ ჩემი. არა, არა. მართალია. მოგონილი მაიმუნობა. არაფერი ეტკინოს, როგორაც წვალობს გაქცევას, რამე მარცხი არ მოუვიდესო. არც ეგ არ არის ჩემი. არა დედას გეფითები თქვენი. ჩემია ეგ რა? მარცხი არ მოვიდეს ვერ გავთქვი. შეიძლება, მაგრამ არ მახსოვს. მარცხი როგორ იყო იცით? მეორე წამყვანი როა მარცხი არ მოვიდესო და მერე თქვენც გაიმეორეთ და ბარემ აა, ეხლა გამახსენდა, ეხლა გამახსენდა. იმიტომ რომ აი ბევრჯერ ყოფილა სანამ გავაგრძელებთ. საერთოდ არ მახსოვს. ის გვერდზე თამაზი რომ მიზის ხოლმე ხან ამჩქმეთავს. იმდენად აი სახლში ტყუილად კი არა ვთქვი, რომ ერთხელ ტელევიზორი გავტეხე და იმაზე კიდე რა ქვია, ზბორებზე რო ვარ, ზბორებზე და ჩემი მოსწავლეები 60 ბავშვი ხო მყავს 50. მასწავლებელიო, ეგ ეგეთიაო, ესე იძახის რო უყურებ, ფეხბურთს უყურებდით და შუშის მაგიდა იყო მე. პორტუგალ სიხარულისაგან პორტუგალიაზე აი თავის გავტეხე. ის ემოციური ვარ რა ძალიან. აუ არა, ემოციურობა საოცარი რამეა. კაი, შემდეგ. ამას ვერ დავიყენებ მე, შანსი არ არის. ესეთი ვარ რა, დოღრიელა ვარ რა. ამან კიდე ჩემი დროიდან ჭიდაობს და წესიერი რაღაც მაინც ისწავლოს. ეგეც მე ვთქვი კი, რა თქმა უნდა. მოწინააღმდეგეს ყველაფერი იდეალურად აქვს, თუ არ ჩავთვლით რომ წააგო. არა. არა. ეგ მე არ მithქვია. ესეც ერთ-ერთი ტოპ ფრაზაა. უნდა შემაგინებინო. კი, ხო შევაგინებ. მახსოვს ეს, მახსოვს. არ არ შემომიყვანეს, ვისაც შევაგინე. იმაში ლას ვეგასში ფინალში მსაჯად კაც. კიდე კაი არ იცოდა. კიდე კაი არ იცოდა, არ უთხრა, ვალოდიამ არ უთხრა. რას დამდგარა თუ არ უნდა ჭიდაობა წავიდეს ბოთლები ჩააბაროს. ეგ არ მithქვია ბოთლები ჩააბაროს. შემდეგი. გააღვიძე ღამის 3 საათზე, ადგება, მოიგებს. ეგეც ჩემი ნათქვამი იქნება, იმიტომ რომ ღამის 3 საათზე ბევრჯერ მithქვია რომ გააღვიძეთ მეთქი მაშინ, კი. და ბოლო ისა, თავი ძირს ისე დაცხო, ტვინი რომ მქონდეს ნაღდად შეერყეოდაო. ეგ მე არა მგონია არ მithქვია. თქვი? არა. არ მithქვია მაგას. თუმცა თქვენ სტილში არის. კი, მაგრამ არ მithქვია. შეგიძლიათ გამოიყენოთ.